შური, რა არის შური? ჩემ ვიდეოებში ძალიან ბევრი გამოხმაურება მოყვა მაგ სიტყვას, მაგ გრძნობას. ზოგადად შური ისეთი გრძნობაა, როდესაც შენ რაღაცას მიაღწევ და შენ გვერდზე მყოფ ადამიანს ეს არ აქვს და ძალიან უნდა რომ გქონდეს, ამავე დროს ის თვლის, რომ შენ რაც გაგაჩნია, შენ უსამართლოთა გაქვს და ის უფრო იმსახურებს, ვიდრე შენ, მაგრამ რატომღაც ეს ყველაფერი აღმოჩნდა შენთან, არადა უნდა იყოს მაგასთან. ეს არის შური, სხვა არაფერი არ არის. ჩემი საყვარელი სიტყვებია ომარ ხაიამის, რომ ზოგადად სამძიმარი და სიბრალული მოდის უფასოდ. შური კი უნდა დაიმსახურო. ანუ რისი თქმა მინდა, თუ თქვენი შურთ, ესე იგი ღირსეულ გზაზე ხართ და რაღაც გაგაჩნიათ და რაღაც სწორ ნაბიჯებზე გადადიხართ. ზოგადად რაღაც კი არა, მართლა სწორ ნაბიჯებზე გადადიხართ. ამიტომ გაიხედ გამოიხედეთ გარშემო, ჯობია თქვენი შურდეთ, ვიდრე თქვენ გშურდეს სხვისი.